მოგეს ალბათ, გვამოთ მოწვევისთვის მივესალმები მაყურებელს ასევე. გიორგი, როგორც ვახსენეთ ტექსტში, დაძაბულობა ჯერ კიდევ იყო შესამჩნევი აგვისტოს დასაწყისიდან, თუმცა უკვე შეიარაღებული კონფლიქტის სახე მიიღო 13 სექტემბრიდან და სამხედრო თავდაცვის სამინისტრომ გაავრცელა ვიდეო კადრები, რომელზეც ასახულია აზერბაიჯანელი სამხედროების მოძრაობა სომხური პოზიციებისკენ. ამჯერად რა გახდა შეიარაღებული კონფლიქტის მიზეზი? როგორც ასეთი ხა ორივე მხარეს რომ უსმინოთ ხარები ერთმანეთს ადანაშაულებენ, შესაბამისად აქ კონკრეტულად ფაქტის გამოწვევი მიზეზი თუ რა გამოიყენა ერთმა მეორე მხარემ იმისთვის რომ გაემართლებინა საკუთარი არმიის მოქმედებები, მე მგონი ნაკლებად მნიშვნელოვანია. აქ უფრო მეტად მნიშვნელოვანია ის საერთაშორისო კონიუნქტურა, რომელმაც განაპირობა რეალურად შესაძლებლობა განაპირობა იმ შესაძლებლობის შექმნა, რომ აზერბაიჯანულ არმიას განეხორციელებინა იერიში სომხეთის წინააღმდეგ. Ну, პირველი, რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება ის, რომ სომხეთი დიდი ხანია უწევს აზერბაიჯანს წინააღმდეგობას, განსაკუთრებით აი ამ სანგეზურის კორიდორის გახსნასთან დაკავშირებით, რომელიც მდებარეობს სომხეთის სამხრეთ რეგიონში, სუნიქში. მოგეხსენებათ, რომ ყარაბახის მეორე ომის შემდგომ აზერბაიჯანს აქვს ესეთი პირობა, ზოგადად დაიყო შეთანხმება თითქოს რომ უნდა გაევლო კვირთებს ნახიჯევანის ანკლავისკენ ძირითადი ტერიტორიიდან აზერბაიჯანის, იმდაგვარად რომ არ მომხდარიყო მასზე სომხეთის სახელმწიფოს მიერ შემოწმება და მონიტორინგის განხორციელება, ამას სომხეთი აღიქვამს თავის სუვერენიტეტის შეზღუდვად, რაც ლოგიკურია მისი მხრიდან და ერთ-ერთი მიზეზი გახლდათ ეს და შესაბამისად სწორედ სამხედრო ოპერაცია მიზნად ისახავდა ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში, რომ საკუთარი პოლიტიკური დღისესრიგი აზერბაიჯანს მოეხვია თავს და ეინზულებინა სომხეთი წამოსულიყო აღნიშნულ დათმობაზე. შესაბამისად აღნიშნულ ოპერაციას შეიძლება ქონოდა ორი ტიპის სცენარი, ანუ უკეთესი სცენარის შემთხვევაში აზერბაიჯანი აიძულებდა ძალისმიერი ზეწოლით სომხეთს დათანხმებოდა მის პირობებს, უარესი სცენარის შემთხვევაში კი შესაძლოა დღისეთში დამდგარიყო საერთოდ სომხეთის სამხრეთ რეგიონის, სუნიკის რეგიონის აზერბაიჯანული არმიის მიერ დაკავება და უკვე ძალისმიერი გზით პირდაპირ გახსნა სახმელეთო დერეფნისა ნახიჭევანის მიმართულებით, რომელიც ასევე არის რეგიონი, რითიც აზერბაიჯანი ესაზღვრება თურქეთს. შესაბამისად აღნიშნულ კომუნიკაციას აზერბაიჯანისთვის აქვს საკმაო მნიშვნელობა, რამდენადაც პირდაპირ ხსნის ალტერნატიულ მარშრუტს, იმიტომ რომ ძირითადი მარშრუტი თურქეთთან დამაკავშირებელი მისი გადის საქართველოზე. ამ შემთხვევაში კი პირდაპირ იხსნება ალტერნატიული მარშრუტი უკვე თურქეთთან, რომელიც დააკავშირებს მას და შესაბამისად ექნება ერთგვარად დივერსიფიცირებული გზები თავის მთავარ რეგიონულ მოკავშირესთან საკომუნიკაციოდ. აღნიშნულიდან გამომდინარე, ეს იყო ალბათ ძირითადი მიზეზი და მოტივი, რის გამოც დაიწყო აზერბაიჯანმა მოქმედებები, ხოლო ამას ხელი შეუწყო თავის დავაცხადია უკვე რამოდენიმე გარემოება. პირველი, ეს არის რუსეთის უკიდურესი დასუსტება რეგიონში და მის მიერ ძალების გადასროლა მთლიანად უკრაინის მიმართულებით, იმიტომ რომ აზერბაიჯანს უკვე ჰქონდა იმის განსა და გაცნობიერებული ჰქონდა, რომ მოსკოვი ვერ შეძლებდა ეთამაშა კმედიტი როლი და დაეცვა მისი სტრატეგიული მოკავშირე და პარტნიორი რეგიონში სომხეთის რესპუბლიკა. მეორე მხრივ კი არსებობს, რომ რუსეთისა და დასავლეთის დაძაბული ურთიერთობის ფონზე მისი მნიშვნელობა როგორც ალტერნატიული ენერგო წყაროების, ასე ვთქვათ, მომწოდებლის ევროპისთვის იზრდება 1-2-ად და შესაბამისად მას ჰქონდა იმედი, რომ დასავლეთი იქნებოდა შედარებით პასიური ვიდრე სხვა შემთხვევაში და ამდენად ეს ორი დამთხვევა უკვე იქცა დამატებით წამახალისებელ ფაქტორად აზერბაიჯანისათვის, იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით მოვლენათა განლაგებას, ყველაფერი საბოლოო ჯამში იყო აზერბაიჯანის სასიკეთოდ, როგორც საერთაშორისო გავლენები, საერთაშორისო გარემო, ასევე მთლიანობაში ის შესაძლებლობები, რომელიც გააჩნდა აზერბაიჯანს. აქედან გამომდინარე, ნაკლებადა სავარაუდო, რომ თვითონ სომხეთი ახორციელებდა რაიმე ტიპის პროვოკაციას აზერბაიჯანის წინააღმდეგ, რადგანაც დღეს ეს ყველაზე ნაკლებად ჭირდებოდა სომხეთს, იმიტომ რომ მას არც სამხედრო ძალა გააჩნია დღეს იმისთვის, რომ შეაკავოს თურქეთის მიერ მხარდაჭერილი აზერბაიჯანი, ასევე მას ძალიან კარგად ესმის, რომ რეგიონში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ნაკლებად სავარაუდოა, რომ რომელიმე მოკავშირე, ეგრეთ წოდებული მოკავშირე, იმიტომ რომ რეალურად გამოჩნდა, რომ მას არ ყავს არავითარი მოკავშირე, დაეხმარება და შესაბამისად იქნება მისი ინტერესების დამცველი. გიორგი, თქვენ აღნიშნეთ როგორც ზოგადი კონტექსტი თუ რა ვითარება სოფლიოს მასშტაბით და შესაბამისად როგორ პოზიციებში აღმოჩნდება აზერბაიჯანი. აქვე საინტერესოა უფრო ვრცლად რომ ვისაუბროთ სომხეთისთვის მსგავსი გადანაწილება რას ნიშნავს, როდესაც დასავლეთისთვისაც მთავარია მშვიდობიანი მოლაპარაკება, ასევე მიმდინარეობს რუსეთ-უკრაინის ომი და შესაბამისად მთავარი მეც ერთგვარად სომხეთი ამ შემთხვევაში
ამყარებდა კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციაზე და ასევე მიმართა პირველ დღეს ნახეთ რუსეთს ამ შემთხვევაში როგორ ვითარებაში აღმოჩნდა სომხეთი უფრო ვრცლად რომ გითხრათ. Ну, მოდი ესე შევხედოთ, რომ სომხეთი აღმოჩნდა საკმაოდ რთულ და მძიმე ვითარებაში. გამომდინარე იქიდან, რომ ეს მცდელობები, რომ მოეხდინა საერთაშორისო საზოგადოების მობილიზება, კერძოდ გულისხმობ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციას, ეს უფრო გავდა რაღაცა აი მცდელობას, მცდელობისთვის, იმიტომ რომ იქნებ იმუშაოს და არა ის, რომ სომხეთს ყოდა იმედი, რომ იქიდან დაეხმარებოდნენ, რადგანაც თავისთავად ცხადია, რომ არც ცენტრალური აზიის რეგიონი არ არის დღეს დაინტერესებული იმით, რომ აზერბაიჯანთან გაართულოს ურთიერთობები, იმიტომ რომ ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვისაც აზერბაიჯანი მოიაზრება რუსეთისგან ალტერნატიულ მარშრუტად მათი ენერგორესურსების დასავლეთის ბაზრებზე მიწოდების თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, სომხეთისთვის მდგომარეობა ამ მიმართულებით იყო საკმაოდ მძიმე და დაძაბული. რაც შეეხება დასავლეთის ინტერესებს, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ სწორედ დასავლეთის ჯარები და სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების მცდელობის მიხე მცდელობების და გამო მოხერხდა ის, რომ ამ ეტაპზე მიღწეულია ცესვლის შეწყვეტისთვის მხარეებს შორის, იმიტომ რომ სწორედ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის აქტიური განცხადებები, მისი ზარები, მისი ჩართულობა სხვა დასავლურ ქვეყნებთან ერთად იქცა იმის წინაპირობად, რომ აზერბაიჯანმა შეაჩერა ამ ეტაპზე წინსვლა. ანუ რეალურად გამოიკვეთა კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო ნიუანსი, რომ მშვიდობის გარანტი სამხრეთ კავკასიაში ვერ იქნება და აღარ არის რუსეთის ფედერაცია. გამომდინარე იქიდან, რომ მოსკოვის ასე რომ ვთქვათ მთელი ჰეგემონია ემყარებოდა ძალის პრიმატს, იმიტომ რომ დღიდან კავკასიაში მოსვლისა რუსეთის ფედერაციას არც ერთხელ არ შემოუთავაზებია სამხრეთ კავკასიური აქტორებისთვის განვითარებაზე ზოგადად ორიენტირებული პოზიტიური დღესასწაული, ანუ თანამშრომლობაზე დაფუძნებული ურთიერთობა, არამედ მთლიანობაში ეს იყო რუსული ჰეგემონია, რომელიც ეკუთვნებოდა მართლადი კრიზისების არსებობას და ეკუთვნებოდა ძალის პრიმატს. ანუ რუსეთის ჰეგემონია იზომება იმით, თუ რამდენად არის კონკრეტულ რეგიონში წარმოქმნილი მისი სამხედრო ინსტიტუტი, ანუ მისი ჯარი. შესაბამისად, სამხედრო ყოფნა არის მთავარი საზღვრელი. ძალების გადანაწილებაზე აუცილებლად გკითხავთ კვლავ, თუმცა ასევე საინტერესოა კონკრეტულად სომხეთში მიმდინარე შიდა პოლიტიკური ამბები. ჩვენ ნახეთ გუშინ ფაშინიანის განცხადება, როდესაც აღნიშნა მშვიდობის დასამყარებლად სომხეთის ინტერესთა საწინააღმდეგო შესაძლო გადაწყვეტილებების მიღებასთან დაკავშირებით. შემდეგ ვიხილეთ დედაქალაქში ღამის პროტესტი. რამდენად არის, როგორ შეიძლება განვითარდეს ამ შემთხვევაში მოვლენები და რამდენად შეიძლება იყოს მთავრობის დამხობის პერსპექტივა კონკრეტულად სომხეთში? ამ ეტაპზე ამის მართულია, იმიტომ რომ შემდგომში, როგორც განაცხადა სომხეთის პრემიერმა, ეს იყო დეზინფორმაცია და ადგილი ჰქონდა ეგრეთ წოდებულ საინფორმაციო დივერსიას სომხეთის წინააღმდეგ, თუმცა ბუნებრივია, რომ ეს მოვლენები უყვალოდ არ ჩაევლის სომხეთისთვის. ანუ სომხეთი დადგება ახალი სტრატეგიული არჩევანის წინაშე. ანუ შეიძლება დღეს დახვალ არა, მაგრამ თუნდაც რამოდენიმე წელიწადში მას აუცილებლად მოუწევს საბოლოოდ გადაწყვიტოს, ის რჩება რუსულ ორბიტაზე და იქნება ისე მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში საახლა, თუ დაიწყებს რეალურად სვლას დეიზოლაციისკენ. იმიტომ რომ თუ კი სომხეთს სურს დეიზოლაცია და თუ კი სომხეთს სურს რუსეთის ორბიტიდან მოშორება, მაშინ მას მოუწევს მტკივნეული ნაბიჯების გადადგმა და რა თქმა უნდა ამ ფონზე, როდესაც უკვე სომხურ საზოგადოებაში არსებობს დიდი იმედგაცრუება მოსკოვით, სავსებით ლოგიკურია, რომ რუსეთი შეეცდება სომხეთის შიგნით ერთი მხრივ მოაცხოს გარკვეულწილად შიდა პოლიტიკური არეულობა და იმავდროულად სომხური პოლიტიკური კლასი და ელიტაც ვიტყოდი, რომ მსგავსად ქართულისა არ გამოირჩევა ხოლმე ამ შემთხვევაში. სწორი გადაწყვეტილების მიღების, ესე სწრაფად სწორი გადაწყვეტილების მიღების უნარი შეიძლება თვითონაც სწორედ აი ამ ემოციები, სენტიმენტები, ნაციონალისტური სენტიმენტები და სხვა ასე ვთქვათ მძიმე ემოციური ფონის საზოგადოების გამოიხენონ იმისთვის, რომ მოვიდნენ ძალაუფლებაში. შესაბამისად ჩვენ შეიძლება მივიღოთ თეორიაში უფრო მეტად რეაქციული, უფრო მეტად ჩაკეტილი, უფრო მეტად იზოლაციონისტური და უფრო მეტად ავტორიტარული სომხეთის ხელისუფლება, თუ კი მართლაც მოხდება ეს პოლიტიკური ძვრები, მაგრამ ამის გამორიცხვა დღეს არის რთული, თუმცა ნაკლებად სავარაუდო. ანუ ვერ ვიტყვი, რომ 100%-ით გამორიცხულია, მაგრამ მცირე შესაძლებლობა არსებობს იმისა, რომ სომხეთში მოხდეს სერიოზული პოლიტიკური კრიზისი. იმიტომ რომ ეს ქვეყანა ძალიან რეაგირებს ასე ვთქვათ ამ ტიპის საფრთხეებზე, თუმცა აი შიდა პოლიტიკური ორგანიზმის დონეზე, იმიტომ რომ პოლიტიკური ლანდშაფტი სომხეთში საქართველოს მსგავსად საკმაოდ მყიფეა.
რაც შეეხება დასაწყისში ისაუბრეთ აზერბაიჯანისთვის სტრატეგიულ გეგმაზე, ახალი დერეფნის კორიდორის გახსნაზე, ამ შემთხვევაში ასევე მნიშვნელოვანია ირანის ფაქტორი მიმოვიხილოთ. ირან სომხეთის საზღვრის შეცვლას არ დაუშვებს გუშინ გავრცელებული განცხადების მიხედვით ირანის მთავრობის მხრიდან. ამ შემთხვევაში რა იგულისხმება და რა შეიძლება გამოიკვეთოს? საგულისხმოს არაფერი არ ყოფილა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა და შემდგომში უკვე ირანული ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსმა. ძალიან არაურაზროვნად განაცხადეს, რომ მათთვის ნებისმიერი გადახედვა სომხეთ-აზერბაიჯანისა და სომხეთ-ირანის საზღვრის, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამ მონაკვეთის, არის მიუღებელი და ამას აქვს თავისი ლოგიკური ახსნაც, ხომ? იმიტომ რომ სომხეთი ირანისთვის რჩება ერთ-ერთ მნიშვნელოვან გასასვლელად და დასავლური ბაზრები იქნება თუ ზოგადად ამ მიმართულებით კავკასიის მიმართულება სამოქმედოდ შესაბამისად თუ ის ჩაიკეტება თურქეთისა და აზერბაიჯანის მიერ კონტროლირებადი დერეფნით, ამას ირანი განიხილავს როგორც თურქეთის გაძლიერებას რეგიონში იმდაგვარად, რომელიც უკვე სამხრეთ უკვის ირანის ინტერესებს. შესაბამისად მათ ძალიან არაურაზროვნად ისაუბრეს სამხედრო ჩარევის შესაძლებლობაზე და აქ მე მგონი არც არაფერი საჭიროებდა დამატებით განმარტებას, იმიტომ რომ მათ ეს ისინი შეიყვანდნენ ჯარს, აი ძალიან ისე პირდაპირ. და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, თუ რამდენად მყიფე და მოწყვლადია ზოგადად უსაფრთხოების გარემო ჩვენს რეგიონში და რამდენად საჭიროა, ასე ვთქვათ, მართლაც მიდიოდეს შედეგზე ორიენტირებული სამშვიდობო პროცესი, იმიტომ რომ აი ნებისმიერი ესეთი რეგიონული აფეთქება უკვე ხდება კატალიზატორი სხვა რეგიონული აქტორებისთვის, რომ ჩაერიონ. როგორც კი ჩდება უსაფრთხოების პატარა ვაკუუმი, იწყება წამსვე მისი შევსება და სამწუხაროდ კავკასიის სამი სახელმწიფო დღემდე ვერ ახერხებს რომ შექმნას რეგიონული თანამშრომლობის რაღაც ესეთი ფორმატი, რომელიც ხელს შეუწყობდა თუნდაც გრძელვადიან სამშვიდობო პროცესს. აი სწორედ ამ პროცესის არარსებობა არის საფუძველი იმისა, რომ თუნდაც ირანის ისლამური რესპუბლიკა, თუნდაც თურქეთი და თუნდაც დღეს რაც სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ხდება, საბოლოო ჯამში თანდათანობით უკანწევს რეგიონს და მის განვითარებას. რაც შეეხება რუსეთის გავლენებს სამხრეთ კავკასიაში, კავკასიაში ამჯერად მიმდინარე პროცესების პარალელურად გავლენების გადანაწილების როგორი კონტურები ისახება და ამ შემთხვევაში საქართველოსთვის მთავარი საფრთხე რა შეიძლება იყოს და ზოგადად ასევე როლი? Ну, პრინციპში ჩვენ ეხა შეიძლება ბევრი თეორია განვიხილოთ და ბევრი ჰიპოთეზა წამოვიდოთ წინ, მაგრამ ყველა მათგანი მაინც არის ჰიპოთეზა და მტკიცებით ფორმაში რთულია ვისაუბროთ, მაგრამ რასაც ვაკვირდებით უკრაინაში უკვე რუსეთის ფედერაციას, პრაქტიკულად არ აქვს იმის შანსი, რომ სტრატეგიულ დონეზე მაინც შეცვალოს მდგომარეობა ან ტაქტიკურ დონეზე შეცვალოს მდგომარეობა. რუსეთში უკრაინა მარცხდება და აქ უკვე ბევრი რამე დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი იქნება საბოლოოდ ამ ომის შედეგი, ხომ? იმიტომ რომ თუ კი რუსეთი დამარცხდება, მძიმედ სავსებით მოწავლდნენია, რომ მას მოუწიოს გასულა მთლიანად რეგიონიდან, ან თუ კი რუსეთი მძიმედ დამარცხდა, მისი პოზიციები მაინც იქნება მნიშვნელოვნად შესუსტებული რეგიონში. აი ამ შესუსტების ფონზე კი, რა თქმა უნდა, დაიწყება ძალთა ახალი გადანაწილება და ჩვენ რასაც ვხედავთ სწორედ იგივე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დღეს, არის პირველი გამოძახილი რუსული გასვლისა რეგიონიდან და ძალთა ახალი გადანაწილებისა. საქართველოს ინტერესი რა არის ამ შემთხვევაში? საქართველოს ინტერესი არის პირველ რიგში ის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ჭიდრო პარტნიორობა როგორც თურქეთის, ისე აზერბაიჯანის რესპუბლიკებთან, მაგრამ იმავდროულად ჩვენთვის საფუძვლად მნიშვნელოვანია, რომ რეგიონში იყოს დაცული ძალთა ბალანსი და იყოს დაცული ერთგვარი პარიტეტი სამხრეთ კავკასიურ აქტორებს შორის. ანუ თუ ჩვენ ვერ ვახერხებთ, რომ იყოს ხაზე ძლიერი, მაშინ ჩვენ გვჭირდება, რომ ყველა ვაბალანსებდეთ ერთმანეთს. იმ შემთხვევაში, თუ კი აზერბაიჯანის ეს გეგმა მინიმუმი და მაქსიმუმი განხორციელდება იმ ფორმით, როგორც ეს სურს აზერბაიჯანის პოლიტიკურ ელიტას, ამ შემთხვევაში ჩვენ გადავდივართ გაცილებით უფრო ასიმეტრიული პარტნიორობის რეჟიმში, როგორც თურქეთის, ისე აზერბაიჯანის რესპუბლიკებთან, რადგანაც მათი პოზიცია ძლიერდება. ეს არის კლასიკური უსაფრთხოები დილემიდან გამომდინარე, რომ იმჯელოთ, ანუ ჩვენ შეიძლება არაფერი დავკარგოთ, მაგრამ ჩვენ თუ დავჭით იგივე პოზიციაზე, ხოლო გაძლიერდა ამ შემთხვევაში სხვა აქტორი, ის ჩვენზე უფრო ძლიერია ამ შემთხვევაში. ანუ ჩვენ პრაქტიკულად გადავდივართ შედარებით დაქვემდებარებული პარტნიორის პოზიციაში და აქედან გამომდინარე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი. ნუ აქ რისი შესაძლებლობა გვაქვს, ეს კიდე მეორე საკითხია, იმიტომ რომ ბევრი რესურსი ჩვენ ქვეყანას არ გააჩნია ამ მიმართულებით, მაგრამ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი სამშვიდობო პროცესს, მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ამ შემთხვევაში არ მოხდეს რეგიონში რაღაც ფართომასშტაბიანი
შეჯახება მხარეებს შორის და რაც შეგვიძლია დავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს თავიდან ავერიდოთ და იმავდროულად უკვე ჩვენ უნდა ვიფიქროთ ალბათ და დავიწყოთ მუშაობა თუნდაც სომხეთთან ამ სახელმწიფოს დეიზოლაციის კუთხით, მაგრამ ამ მნიშვნელობიდან ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რაღაცა, რომ ჩვენ რო გავხდეთ ხიდი სომხეთსა და დასავლეთ შორის, პირველ რიგში სომხეთის პოლიტიკურმა ელიტამ უნდა მოინდომოს ეს და მეორე ჩვენ უნდა გქონდეს დასავლეთთან ის კომუნიკაცია რა დაგვეხმარება, რომ ამ ხიდის ფუნქცია შევასრულოთ. დღეს ჯერჯერობით სომხური პოლიტიკური ელიტა ღიად არსაუბრობს რაიმე ტიპის საგარეო პოლიტიკური ან სტრატეგიული არჩევანის ცვლილებაზე, ხოლო ჩვენ მოვახერხეთ და სწორედ მაშინ, როცა ყველაზე ნაკლებად გჭირდებოდა, დავიწყეთ ძალიან არასასურველი დისკუსია დასავლეთთან. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი მოქმედების მასშტაბებიც არის საკმაოდ შეზღუდული, მე ვიტყვი. გიორგი, ძალიან ცოტა დრო გრჩება, თუმცა აუცილებლად უნდა გკითხოთ, თუ რა ხდება ფრონტის ხაზზე ბოლო დღეების განმავლობაში. გვესმის, როგორ ახერხებს უკრაინული სამხედრო შეიარაღება ნაწილის დეოკუპაციას. ამის შესახებაც რო გითხრათ, ძალიან მოკლედ. Ну, უკრაინა რუსეთის მიმართულებით უკვე არაერთ ადგილას შეიძლება ითქვას, როგორც აღმოსავლეთის ისე სამხრეთის მიმართულებით რუსული ფრონტის ხაზი არის მორღვეული. უკრაინელებმა ხელში აიღეს ინიციატივა, რა ძალიან მნიშვნელოვანია და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო მართლაც საოცრად კარგად შესრულებული სამხედრო ოპერაცია, როდესაც მათ პრაქტიკულად ერთი კვირის განმავლობაში დაიკავეს იგივე ტერიტორია უკან, რასაც რუსეთის ფედერაცია იპყრობდა ლამის 5 თვე. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ რუსული არმიის ყველა პრობლემა გამოჩნდა უკვე მთლიანობაში. პირველი ეს არის როგორც ოპერაციის დაგეგმვა და შესრულება, მეორე ეს არის შესაძლებლობები, იმიტომ რომ ის მითი, რომელიც არსებობდა, რომ ეს არის მეორე არმია დედამიწაზე, აღმოჩნდა, რომ მეორე არმია იყო მხოლოდ ფურცელზე. ნუ ეს ლოგიკურიც არის გამომდინარე იქიდან, რომ პრაქტიკულად ხა, როდესაც სხვადასხვა წყაროებს ამოწმებთ, ხედავთ, რომ აი სხვადასხვა გართულებით დაახლოებით მესამედი რუსეთის სამხედრო ბიუჯეტისა შეიძლება ითქვას, რომ მიდიოდა კორუმპირებული სამხედრო ჩინოვნიკების და არა მხოლოდ სამხედრო ჩინოვნიკების ჯიბეებში. აი სწორედ ეს გამოჩნდა საბოლოოდ, რომ ფურცელზე რუსეთს ყავდა სხვა არმია, ფრონტის ხაზზე მას აღმოაჩნდა სხვა არმია და რაც მთავარია, უკრაინა შედგა როგორც ერი, შედგა როგორც ნაცია, რომელმაც შეძლო საკუთარი ქვეყნის დაცვა, იმიტომ რომ სახელმწიფოს დაცვაში ეხლა კი ბევრს აუბრობენ დასავლურ შეიარაღებაზე, დასავლეთის დახმარებაზე, რაც სტრატეგიულად მნიშვნელოვანია უკრაინისთვის, მაგრამ ეს არაფერი არ იმუშავებდა რო არა უკრაინული საზოგადოების განწყობა, რომ დაეცვა საკუთარი სახელმწიფო. აი ფელდმარშალი მონტგომერი ბრიტანელი გამოჩენილი სამხედრო სწორედ მეორე მსოფლიო ომის დროს ამას ამბობდა, რომ არმიის წარმატებას და სახელმწიფოს წარმატებას თავდაცვის პროცესში უპირველეს ყოვლისა განაპირობებს მისი საზოგადოების მზაობა, დაიცვა საკუთარი სახელმწიფოებრიობა და დაიცვა საკუთარი ქვეყანა, იმიტომ რომ ეს მზაობა გაცილებით მარგი მეტი შედეგის მომტანია ფრონტის ხაზზე, ვიდრე თუნდაც ყველაზე თანამედროვე ტექნიკა და შეიარაღება. ჩვენ ამ მიმართულებითაც ხედავთ, რომ უკრაინელები იცავდნენ საკუთარ ზავს, ხოლო რუსი მებრძოლები დიდი ნაწილი არც კი იყო ინფორმირებული, რომ ისინი მიყავდათ ომში. ანუ ბევრ მათგანს ეგონათ, რომ მიდიოდნენ წვრთნაზე, აგრეთვე ჰქონდა ხო ნათელი მაგალითი ომის პირველ დღეებში ბელარუსში დისლოცირებული სამხედროები იმდენად არ ემზადებოდნენ, რომ ომი უნდა დაეწყოთ, რომ მათ გაყიდეს საწვავი ადგილზე და უკრაინელებზე შეტევისას გაუქმდათ საწვავი დარჩნენ შუაგზაზე, ხო? ანუ ესეთი ფაქტი რამდენი იყო საბოლოო ჯამში? ანუ ჩვენ პრაქტიკულად ერთ მხარეს ყავს ორგანიზებული საზოგადოება, რომელიც დღეს იცავს სახელმწიფოს და მეორე მხარეს უკვე ყავს დეზორგანიზებული შეტევითი ძალა, რომელსაც ძალიან გაუჭირდება რაიმე გარდატეხის შეტანა მოცემულ სამხედრო პოლიტიკურ ასე ვთქვათ ველზე.